დღეს მივდივართ მე და ბატონ დანიელი ოპერის სახლში. დღეს გახლავთ ეს, ხო, თვეში ერთხელ ვაწყობთ ხოლმე დედის და შვილის დღეს, ხო და დღეს გახლავთ ეს დღე. და მე ვდივართ ოპერის სახლში. დანიელი პირველად წავა ოპერის სახლში. ლად რო ვიყავ მაშინაც გავდიოდით, თუმცაღა ნუ ახლა პირველად გამოდის რო წავა ესე რომ თვითონ ნახავს. და მოკლედ პირველ რიგში, დედი მოდი უნდა წავიყვანო, რომ თმები უკვე ძალიან გრძელი, დიდი გრძელი აქვს და braids უნდა გავუკეთო. დედი მოდი ვანახო თმები და შემდეგ ნუ მოწესრიგდება ბატონი დანიელი და შემდეგ წავალთ. ესე იგი, პიჯაკი გადავწყვიტე რომ ჩავიცვა და ესე იგი შესაფერისი ფეხსაცმელი არ მქონდა და ამიტომ მივდივარ ბოტასით, ვიცი რომ ბოტასით, მოკლედ არა უშავს. მოდი დედი, მოდი დედი. ანახე შენ თმები. აი ესეთი აქვს ახლა თმები, ესე აქვს ახლა თმები. შენ მოდი დედი და სალონში გავაგრძელებთ გადაღებას. მიყვეხერ დე. წყვეტით. დროებით. სახლში ვართ, აი ეს გამოვიყურები. ეს აი ეს ბოტასები, მოკლედ მზად ვართ. აბა ჯიბებში ხელი ჩაიყავე. შარვლის. ვაუ. და მოკლედ ცოტას ვაგვიანებთ, ავტობუსით მინდოდა წასვლა, თუმცაღა იმდენი რაღაცა გავაკეთე სახლში, დედა დააპურე, გააკეთე საჭმელი, ასე შემდეგ დაალაგე, იმდენი რაღაცა გავაკეთე, რომ ტაქსით მოგვიწევს წასვლა. ხო, დიანი? აბა, უნდა გავერთოთ. ვაუ! მიყვეხეთ. მალე შეგხვდებით. ტაქსში ვართ, ტაქსში ვართ უკვე, მოკლედ. სალონის ვიდეო, რომელიც გადავიღე, სად არის წამიშლია თურმე. მოკლედ, რაც შეიძლებოდა, რომ არასწორად წარმართულიყო, დღეს ყველაფერი წარიმართა. სამ წუთში უნდა ვიყოთ, იწყება უკვე და ჩვენ ვიქნებით იქ 45 წუთში. შორს არის, დაუნთაუნში არის. მშვენიერია. როგორც ამბობენ, ყველაფერი ისე ხდება, როგორც უნდა მოხდეს. ესე იგი, ასე არის აუცილებელი. არ ვიცი რატო. მოკლედ წავედი და იქ მაინც იმედი მაქვს, რასაც გადავიღებ, არ წავშლი. აბა, მალე შევხვდებით ისევ. კვლავ. Do we come in together or should we do one at a time? დანიელ, მალე შევალთ. We'll go. ჯერ ასე დავტკბეთ. არა, არა, დაიწყო, დაიწყო. დაიწყო, დაიწყო, დედა. Really? მოდი. ბატონმა დანიელმა გადაწყვიტა მიირთვა ნაყინი. და შესვლის დროა. შიგნით ვერ ვახერხებ რომ გადავიღო, იმიტომ რომ არ შეიძლება. თუმცაღა დამიჯერეთ ძალიან ძალიან სასიამოვნოა. წავედით. ტარა! სახლში მივდივართ მეტროთი, ბატონმა დანიელმა იყიდა. უფრო ადრე გამოვედით, მალე სრულდებოდა, თუმცაღა ჩვენ უფრო ადრე გამოვედით, იმიტომ რომ დაიღალა. ისე მოგეწონა დე? მოგეწონა? ყველა იყო აქ ფრთავანებული. ვაუ, როგორ გაუძლო ამდენი ხანიო. 7 წლის არის, რა გნას, ხო და ძალიან კმაყოფილი ვართ. თუმცაღა ამა კიდე მიმახვედრა, ესე იგი რა დრო გამოვიარეთ და კიდე რო განვიკითხავ ჩვენ თავს, გვახსოვდეს, რომ. საიდან მოვდივართ, ლეგალური იყო ადამიანის მკვლელობა, ვაზრობების გამო დუელში იწვევდნენ და ამ ყველაფრიდან მოვდივართ და ძალიანაც ნუ მოვთხოვთ საკუთარ თავებს. ამიტომ აი ამ წარსულიდან უნდა ეს ხო გვახსოვს, ამ სხეულს ხო ახსოვს ეს წარსული, პანტა-პუნტად კლავდით ერთმანეთს არაფრის გამო. აქედან გამომდინარე ვაპატიოთ საკუთარ თავს და ხო დედი, გამოგართმევ დე. და გავითვალისწინოთ ის, რატო არის ჩვენში ამხელა ნეგატივი და გავთავისუფლდეთ. აბა, წავედით სახლში. მიყვარხართ მე თქვენ. მე თქვენ უპირობოდ მიყვარხართ. დროებით.